Մոգեսանը բիտ չեմ կարգեպո, Մոգեսանը բիտ չեմ էրտ գուլեպո, իմ է դիապլնի կարգատ խարդ, մով է դիտք են թան մորիգի սաճարով էկսպրես կաշլիտ, դղես կաշլա գվգնե բա սամ վարիանց է, իկնե բա էկսպրես կաշլա, դա մնախավտ պիկրի գրզնովա մոգմեդ է բա, դկվենց մի էր չապիքրեպուլ է իրոն էպիս. Իրվելի վարիանտի գեկնեմա իրիտի, մեոր է վարիանտի գեկնեմա պիրուզի, դա մես ամե ամետվիստով. Այդ չետ էր տետի վարիանտի, վիսացի միս պուպունդեպա գակութրում չայիտ պիկրոտողորի պիրոն է բագիպատոնով, թանդունդաց մագալիտա չեից հիկրի գսնումբա մոգմեդեպա։ Ակոյ շիտախզենեպտ վիսատ սուրջ չեմ տամ բիրադի կոնսուլտացիան, ունդա մում ծերոտ ոտսապ շիանվայի վերջինում մեզ է խուտի երդի երդի ծամետի թրամետի թրամետի, ան արոս տամ արոս վեիսբուկ վերծ Մինց այր չիա պիրիտ եմ պիկրի գծնովա մոգմետ էպա։ Պիկրեմի, պիկրեմի, ամադամենիս պիկրեմի չեմ ուգարգելով էրտկվարի, ռոգ ուտկատ կաղում ջոբ է սեպա արիս, մաստան, ամպերոն եմ աստարում են իսկ են չայի պիքրետ, թու ադրե մաստալիան զիմ է, նեկատի ուր է, սետի պիքրեմի կոնդա, թկո են թանդատ, թկո են ուրդ երթով աստան դակավ շիրեբիտ, թիրկոս էխլատ մոտիս էրդկար բալանշի, միքինան կարետ մաս արկամու ակս դա պիկրի պիկրիս դոնես էր չեպա։ Ակս էրադը կոնդա, սակմահում ձիմ է պիկրեմի, կոնդա պիկրեմի մի շեսախեպրոմ էրդկար դամալուլիկ ու այս ադամիայն դկեն թան գոպիլիկ ու չակետելի դկեն թանգան արգոպ կոնոդա, դկեն թան գիը կոմունիկացիաշ է ձրբա կոմունիկացիաշ է ծգոտելի ծարի սեխլա, մագրամ թիտգոս այի արի մոմենտ էբի ռոտեսած մաս Ակ գիտեղ նիշնոլովանի արիսիս, ռոմ այս միս պիքրեպշի արիսիս, ռոմ ես ադամիանի պիքրոսոնդ կեն ախերխեպտ, դա շեի ձլվա միս ծորբաշ երտեպերթի ադամիանի խատ, վինց միս ռիալուր սախես դա անախեպտ իուսեպս, մինուսեպս աչյոնեպս իսեն, ռոգործ արիս, խով, սիմարդլես աչյոնեպս, այս էտի արիս միսի պիքրեմը, մոտի թունախոտ միսի գծնոբեմբի, գծնոբեմբի, Հատո բրազ դեպա ես ադամիանիտ կենց թավուզեց, կոտար թավուզեց, դա ամսրուլիատ սամխարուս է։ Սակմաո դիցի տրոգորի խիստի ու խեշի ագրեսիուլի էներգիա մոտիսխո, գրծնոմբեմի առարիս մխոլոտ չյենիսի խարուլի սիցիվ է, ար գամոխատ ավս գրծնոմբեպս, դա թու գամոխատ ավս ձալիան նուլակ օնուրի, ձալիան մոգլետ կոնգրետ ուլատ, այրաղացած է գիտգոսքի իս անարաս, դա
თითქოს აი შთაბეჭდილება გჩებათ რომ გაციებული აქ მას გრძნობები. გარდა ამისა შეიძლება იყოს ჩხუბი კამათი ხო ყველაფერზე გამოკიდება ყველაფერზე ჩხუბი ხო აი თითქოს შთაბეჭდილებას გიტოვებთ ეს ადამიანი რომ არის მზად თქვენთან საჩხუბრად იმის მაგრივად რომ რეალური თავისი გრძნობები და სულ გეკამათებათ სულ რაღაცას აი თქვენს წინააღმდეგ მიდის ხო თქვენს წინააღმდეგ მიდის მაგრამ აქ ავიწყდება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ის რომ ნახეთ აქ როგორც გვიჩვენებს თქვენ მასზე მაღლად გახართ აქ თვითონ გაყენებთ ის საკუთარ თავზე მაღლა და შეიძლება სადღაც ესეც არ მოწოს შეიძლება სადღაც ესეც აღიზიანებს ან არის კიდევ ის მომენტი რომ აი ზევით როგორც გვიჩვენებს ფიქრებს რომ თქვენ მას სიმართლე უთხარით და მან სიმართლე დაინახა ეს მას ძალიან აბრაზებს მოუგეთ ესე ვთქვათ ხო ურთიერთობაში მოგებული და წაგებული რა თქმა უნდა არ არსებობს მაგრამ თვლის რომ თქვენ მოუგებთ მას თქვენ მართალი იყავით და აი ხა ყველაზე მეტად გრძნობებში მას ჯამის აი ეს სწორედ ეს სიბრაზე რომ თქვენ მას აჯობეთ თუმცა კი მისთვის ხო გეუბნებით თავის საკუთარ თავზე წინ გახართ ხო და გაყენათ მასზე მაღლა საკუთარ თავზე მაღლა მოდით ვნახოთ ну როგორც არ იყო ესეთი შეიძლება არ კონტაქტობ ნაჩხუბრები ხართ, დაშორებულები ხართ, რაღაცა პრობლემატური სიტუაცია არის და თქვენ რაღაცა უთხარით ისეთი ან დაანახეთ სიმართლე მას საკუთარი თავის შესახებაც, სიტუაციის შესახებაც და ну აი ცით როგორ არგუმენტირო აღარა აქ ადამიანს და რო ვერ გიპასუხებს ვერაფერს ხო თავის გასამართლებლად და შესაბამისად ну სიმართლე მწარე არის ხოლმე. აი, ამ მდგომარეობაში არის ჩავარდნილი. მოქმედებები ვნახოთ. რა მოქმედებები ექნება ამ ადამიანს? ну, ეცით არის, შეიძლება ეხა ძალიან უახლოეს პერიოდზე აქ მოქმედება მისი მხრიდან არ იყოს ამე აქტიური ცვლილებები. უბრალოდ არის ეცით რა არის, ის მაინც შეეცდება, რომ სიტუაცია არა თქვენს, რა ეხა თქვენ აქ გამარჯვებულით გახართ, ხო, თქვენ მას აქ მოუგეთ, თქვენ აქ ერთი თავი წინ წახვედით. ის შეეცდება, რომ სიტუაცია შემოატრიალოს ისე, რომ თქვენ ისე ის იყოს აქ დომინანტი, ის კარნახობდეს ურთიერთობის წესებს. მაგრამ ძალიან გაუჭირდება ამის გაკეთება ძალიან. ხო, ამაზე ფიქრობს ძალიან ბევრს, ამაზე, ანუ ვიცით რა არის, თითქოს თავისი ავტორიტეტის აღდგენას ცდილობს ეს ადამიანი თქვენთან, მაგრამ ეს მას ძალიან გაუჭირდება, ძალიან რთული იქნება ამ ყველაფრის გაკეთება მისთვის და პლუს ამას კიდე ვიცით რა არის, შეიძლება თქვა ზედმეტსაც ფიქრობს, ხო, აი ამდენ ფიქრიც შეიძლება, იმიტომ რომ რამე ბრძნულს რო ფიქრობდეს, იმედი არ მიწყეს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. რამე ბრძნულს რო ფიქრობდეს კიდე ხო, მაგრამ ну მაინც რასაც ფიქრობს, რასაც მოქმედებაში ანუ ფიქრებში აქვს ხო ეს სიუჟეტივით, კინოსავით ეს თავისი მოქმედება, ну თლაც სწორი არ არის, იმიტომ რომ თვითონაც ხვდება იდეაში, რომ აი ეს თავისი საქციელი თქვენ კიდევ უფრო მეტად დაგაშორებთ, ხო? ანუ მან უნდა აქ მოიხადოს ხტიბარი გაიტეხოს, არ ვიცი რაღაცნაირად აი ну, უნდა მოერგოს ამ სიტუაციას, თუმცა თავისი პოზიციის დათმობა ძალიან შეება. ამაყი, თავდაჯერებული ადამიანია და შეცდომების აღიარება მას შეიძლება ძალიან უჭირს, მაგრამ ფიქრობს ამაზე, რომ რაღაცნაირად უნდა შეიცვალოს აქ სიტუაცია. დიდად აქტიური მოქმედებებში არ არის მისი მოქმედება, რაც არის და თუ იქნება მოქმედება, იქნება ის, რომ ისევ თავისი მნიშვნელობა, ისევ თავის მნიშვნელობას გაოსვას ხაზი, ისევ თავის აი რაღაცა ეგოისტური გამოვლინებები აქვს, ხომ? შეიძლება შეეცადოს რაღაცნაირად მანიპულირებასაც კი ამით, რომ იცი რა, მაგრამ
ხო, აი, ძრა მე მაგ ესეთი ვარ ხო? აქ მე როგორც ვიტყვი, ისე უნდა იყოს ხო? მე რა რომ დამნაშავე ვიყავი, მე ჩემ პოზიციაზე უნდა და მას ქნა დავბრუნდე. თუმცა საკუთარ თავთან მე მოდის წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ თვითონ დაგაყენათ ხო? თვითონ ხედავთ რეალურად რომ თქვენ მართალი ხართ, რომ თქვენ მას სიმართლეს, აი რაღაცა სიმართლეს შემოანარცხეთ მას სახეში და უბრალოდ მას არგუმენტი აღარ ქონდა რომ თავი გაემართლებინა რაღაც აი რამით მაინც. Ну, ესე თუ გააგრძელებს მას ძალიან გაუჭირდება. ხდება ძალიან, აი თავი აუფეთქდება, რასაც ქვია. უფრო აქ შეიძლება იყოს საუბარი, ხო, აი გამოვიდეს კონტაქტზე, იყოს საუბარი, რაღაცა შეიძლება მიმოწერა, ხო, რაღაცა ინფორმაციების მიმოცვლა ერთმანეთ შორის, მაგრამ რაღაცა ესეთი კარდინალური ნაბიჯები ჯერჯერობით აქ არ ჩანს. კარგით, გადავიდეთ ახლა ჩემო ძვირფასებო. ისე სხვათა შორის, აქ მთავარი მართლაც ის არის, რომ ეს ადამიანი გაღიარებს თქვენ, რომ მართალი ხართ. შესაბამისად თვითონ კუანია, შესაბამისად თვითონ წაგებულ პოზიციაზეა, რა თქმა უნდა, ეს არავის არ მოეწონება და ამის აღიარება ყველასთვის რთული არის, მარტო პიროვნებისთვის არა, ვინც თქვენ ჩაიფიქრეთ. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩია ფიროზე და ნახოთ ფიქრი გრძნობა მოქმედება თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების ექსპრეს გაშტათ, ხო? ესე მოკლედ ნახულობთ ამ ყველაფერს და მეორე ვარიანტებსაც შეგახსენებთ, ვისაც სურჩემთან პირადი კონსულტაცია, უნდა მომწეროთ, არ მირეკავთ, უნდა მომწეროთ WhatsApp-ში ან Viber-ში ნომერზე 511 13 18 18. რატო ვიმეორებ? არ ვიცი, ყველა ვიდეოს სათაურში წერია, როგორ მე კონტაქტებით, მაგრამ მაინც მაგას მეკითხებიან უმეტესობა და მოკლედ Facebook Messenger-ით, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ მომწეროთ. ფიქრი თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნების. ვინ არის ეს აქტიური? რას ფიქრობს? მოსვლას ფიქრობს ეს ადამიანი. მოსვლას ფიქრობს ეს ადამიანი თქვენთან, მოიჩქარეს, ასე ვთქვათ, თქვენთან, უნდა აიცით რა არის მოვა. ეს ადამიანი თუ დიდი ხანი არ გამოჩენილა თქვენთან, არ მოდის ფიზიკურად, ვერ ხვდებით ერთმანეთს, ეს ადამიანი მოვა ერთმანეთთან, მაგრამ საინტერესოა, რომ როდესაც თქვენთან უკვე მოდის და როდესაც კარის ზღურს უკვე ცილდება, იქ მისი, აი როგორ თქვა, მიზანდასახული ენერგიები უფრო აგრესიულ ენერგიებში გადადის, ცივეს მებრძოლ ენერგიებში გადადის, თითქოს საკამათო და საბრძოლულად მოდის თქვენთან, მაგრამ მთელი საკმეც იმაშია, რომ თქვენც არანაკლებად დახვდებით, ხო? და არაფრით არ ჩამოვარდებით. ხო, მაშინვე მიიღებს თქვენგან საპასუხო რეაქციას. აი რა არის ეს, აი ეს რა ფიქრებია, რომ აი უნდა მივიდე და ვეჩხუბო, ხო? აი ან მივიდე და ვეკამათო, არ რაღაცა, აი სწრაფად უნდა რომ მოვიდეს, სწრაფად უნდა რომ გააკეთოს, სწრაფად უნდა რომ რაღაცა გააკეთოს. არ ვიცი, ეს ფინტაკ კიდევ ერთხელ შევხედოთ. ოი, ამ ადამიანს ძალიან ეხმათ, მისი ფიქრები ძალიან არის. ეხა ნახეთ, ერთი ვარიანტი არის, ეხა მოკლედ ვთქვით, ერთი ვარიანტი არის, რომ მას შეიძლება ვალია თქვენი, არ ვიცი, ფინანსებთან დაკავშირებით ფული უნდა მოიტანოს, ან რაღაცა ფინანსებთან არის დაკავშირებული კიდევ აქ რაღაცა პრობლემა, მე მგონი ძალიან უჭირს ამ ადამიანს ეხლა ფინანსებში ან სამსახურთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული პრობლემები აქვს, თუ თქვენთან არა აქვს ვალი, კი ალბათ ეს უფრო მეტად სამსახურთან დაკავშირებული პრობლემები იქნება. და რატომ მოიჩქარის თქვენთან ეს კიდევ ეს რატო ფიქრობს ამას თქვენთან მოსვლაზე, რა შუაშია? მას გონია რომ არ ვიცი, თქვენ გაუჩალიჩეთ რამე, თქვენ გაუკეთეთ რამე, რომ ასეთ მდგომარეობაში მას გონია რომ თქვენ ჩატეტეთ, ის ანუ თქვენთან თუ უბუჭდება ურთიერთობა, მას უბუჭდება ურთიერთობა, თუ თქვენთან ასწორებს ურთიერთობას და ნორმალურ ურთიერთობაშია, მაშინ მასთანაც ყველაფერი კარგად არის. ისე სხვათაშორის მამაკაცებს მინდა უთხრა და მამაკაცებს მინდა მიმართო და ქალბატონებო, ჩემო ძირფასო ქალბატონებო, თქვენ მამაკაცებს უთხარ და აუხსენეთ ესეთი რაღაც. კაც თუ უნდა იყოს წარმატებული და თუ უნდა რომ ფინანსურად იყოს ძალიან მყარად, მას მის გვერდზე უნდა იყოს ქალბატონი, რომელიც მას მხარში და გვერდში დაუდგება რეალურად. ან თქვენი სიმდიდრე და კეთილდღეობა
ძვირფასო მამაკაცებო, პირდაპირ პროპორციული არის იმისა, თუ როგორი ქალბატონი არის თქვენს გვერდზე და როგორ ექცევით მას. თუ თქვენს ქალბატონს თქვენ არ ახარჯავთ ფულს, არ უვლით, არ ატარებთ ხელის გულზე, ფორტუნა თქვენს წინააღმდეგ დადგება. ნუ და გავიწყდებათ, რომ ფორტუნა ქალბატონია, გამღერთია და ის თქვენ აუცილებლად დაგჭირთ იმისთვის, რომ ქალბატონს არ ეპყრობით შესაბამისად. გინდათ რომ იყოთ წარმატებული სახლში, გინდათ რომ იყოთ სახლში თუ გარეთ თუ სამსახურში თუ ბიზნესში, მოუფრთხილდით ქალბატონებს, ატარეთ ხელის გულზე, რაც მეც დაახარჯავთ თქვენ საყვარელ ქალბატონს, მით მეტი შემოსავალი შემოვა თქვენს ჯიბეში და თქვენს ოჯახში. სავარაუდოდ მეორე ვარიანტებთან სწორედ ეს მდგომარეობა. ხო, ეს ადამიანი მოიჩქარეს, იმიტომ რომ იცით რა არის, აი მორბის, იმიტომ რომ მას აქვს პრობლემები, მას აქვს პრობლემები, მაგრამ თან იცით რას ფიქრობს, რომ ფიქრობს, რომ თქვენ მას გამოაგებთ, ან ამჯერად მას არ დაეხმარებით. მოდი გრძნობები ნახოთ ამ ადამიანის. აქ რაღაცა ცვლილებები არის გრძნობებთან დაკავშირებით. მეორე ვარიანტი საკმაოდ საინტერესო ვარიანტი არის იმ კუთხით, რომ აქ არის ცვლილი. ნახეთ, ეს ადამიანი თქვენგან თან გარბის, აი იცით როგორ არის, არ არის როგორ ვთქვათ, შეიძლება ბოლომდე ღია, არ აღიარებს თქვენს მიმართ გრძნობებს, შეიძლება დაკშორდათ კიდევაზე, პერიოდულად გამოჩნდება ხოლმე თქვენ ცხოვრებაში. უბრალოდ ერთი რა არის, ესე იგი, თუ თქვენ მას ცუდად პასუხობთ, თუ თქვენ მას ყურადღებას არ აქცევთ, ნავსავთ ფაქტიურად, ხო? თუ თქვენთან კარგად არის ურთიერთობაში, ნორმალურად არის, თბილად არის, მაშინ მისი საქმეები ძალიან კარგად მიდის. ეს მას შეამჩნია. სავარაუდოდ ამ ადამიანს შესაძლოა, აი კატეგორიული ხაზგასმით ვამბობ, შესაძლოა ცალკე ურთიერთობაც აქვს, ხო? მესამე პირიც არის თქვენ ურთიერთობაში, მაგრამ თქვენ მისთვის აუცილებელი ხართ. ამას გრძნობს ადამიანი კანით, აი შინაგანად გრძნობს, მთელი თავისი არსებით გრძნობს, რომ თქვენ ხართ მისთვის მთელი რესურსი და ეხლა მას აქვს აი ეს მომენტი. უკვე ამას არავითარ შემთხვევაში არ ამბობს, არავითარ შემთხვევაში არ ამბობს და მალავს, ხო, არ გამოაქვს გარეთ ის, რომ ეხლა მისთვის არამხოლოდ ცხოვრებისეული რესურსი ხართ, თუნდაც არამხოლოდ მატერიალური კუთხით, არამედ იქ ჭკვიანური რჩევის მისაცემად ხარში დადგომისთვის, შეიძლება ბევრჯერ და არაერთხელ დადგომი ხართ მას გვერდით და დახმარები ხართ მას იმ სიტუაციიდან გამოსასვლელად, მაგრამ ეხლა მას ის მდგომარეობა აქვს, როდესაც ზოგიერთები, ვამბობ მეორე ვარიანტში, ყავთ სხვა პარტნიორი, ხო, და ეხლა თქვენთან მოდიან ემოციური რესურსის მისაღებად, ემოციების, აი ადამიანი მოდის თქვენთან საჩხუბრად, იმიტომ რომ საკუთარ თავზე არის გაბრაზებული, რომ არ აღიარებს ან ვერ აღიარებს, რომ რეალურად თქვენს მიმართ აქვს გრძნობები და აი ამ ყველაფერს რაღაცა აგრესიით მას ვერ ტყდება, ვერ ტყდება საკუთარ თავს, შეიძლება რომ მას დიდი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ და აი ამის გამო აგრესია. ეხა ვისთანაც არის, ხო, აი იმ დროს რაღაცნაირად ჩასვა, თითქოს კიდე მეორე პიროვნება, მესამე პიროვნებაც არის თქვენ ურთიერთობაში, მისთვის ის რესურსული არ არის. და ეხლა ისე თქვენთან მოდის, რომ აი თუნდაც თქვენთან ჩხუბი, როგორ უნდა ვთქვა, ეს კამათი მისთვის ძვირფასია. ან კიდევ ესეთი რაღაცა იყოს, ახლა ძალიან შეიძლება აბნეულად ვამბობ, მაგრამ შეიძლება მოიმიზეზოს რაღაცა კამათი, რომ იკამათოს თქვენთან, იჩხუბოს იმისთვის, რომ გნახოთ ან თქვენი ხმა მოისმინოს. აი შეიძლება ესეთი რაღაცა იყოს, ხო? ანუ არა აქვს თქვენთან მოსასვლელი პირი, თქვენთან სასაუბრო პირი და რაღაცა საკამათოს მოძებნის, რომ თუნდაც თქვენი ხმა მოისმინოს ან გნახოთ. პატარა ბავშვი იქცევა შეიძლება ითქვას. მოდი მოქმედებებით ვნახოთ. მაგრამ ამას ნუ რა თქმა უნდა ხარ, რატო რა ამას რა თქმა უნდა არ იტყვის მოქმედებები, მოქმედებები.
Sfata șori, zarbe vicode, tromis, garagace, surprizi, o zara mesa, ciucari, os. Arce, scaki, cuverdet. Dro, absolut, uat, mă ulunat, mă sa ciucari, mă ghitanot. Ragace, surprizi, gagi, ghetot. Misi, ghetel, treaba, am de menis, ghetel, treaba, pita, pita, mă ghide, buliarist, quense. Acșeba ძალიან ბევრი ფაქტორი იყოს, ხო? Ну, საჯარო გაშლა, თან ექსპრეს გაშლა, მაგრამ აქშეება ძალიან ბევრი ფაქტორი იყოს აი ამ დამოკიდებულების, მაგრამ არის ფაქტია, რომ არის. Მისი კეთილდღეობა არის დამოკიდებული რაღაცა სიურპრიზ, რაღაცა სიახლეს ელოდეთ ამ ადამიანის განაუცილებლად. Რაღაცა სიახლეს. Ეს შეიძლება საჩუქრ რაღაცა ჟესტი თქვენთვის სამსიამოვნო. Ну ფაქტია რომ თქვენ ეს გესიამოვნებათ. Რაღაცა ჟესტ მოქმედებას უნდა ელოდოთ ამ ადამიანისგან ისეთ რაც თქვენ ნამდვილად გესიამოვნებათ, ხო? Შეიძლება არ იყოს ეს რაღაცა გრანდიოზული, იყოს რაღაცა ძალიან მცირე, მაგრამ ადამიანისგან რომელიც თქვათ მესამე პირი წავს, იქ საყვარელი ყავს, ან არ გეკონტაქტებათ, არ წნება თავის გრძნობებში და Nu, ai răgază, e tkishbobs tkwentan, ho? Tai guliro mugit, mugar tuat, răgaz, batara sa ciukari gagi getot. Anu, bro, da, adgezda, am de nihani arga mocheni, da, ca mocitez, da, răgaz, ai cum cuțnum, e bze emoție, bze arsul, da, se parul, ze ila paragosul, se pad nomi git hot, ho? Ai se ti, zgavsi, surprizebi, unde e cosa madamia niscan. Mesama variante, am etui stovin sa ești chet, modit na hot ahteba ak, mesama variante, bo visa sur chet, atunci la consultația, mumțeret armire caut, mumțeret numerze, hoti erti erti, cameti, trameti, trameti, WhatsApp și anuaiber și asele Facebook. Gverdis, dar o să vă arăt Facebook, Gverdis Messenger și, da, morim neahot mesame variante, ptan. Ficri, gznova, mokmedeba. Ისე ადამიანი მართლა ძალიან ბევრს ფიქრობს თქვენზე. Მე აქვე დავამატებ გრძნობებზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრს ფიქრობს თქვენზე, თქვენს ურთიერთობაზე, გრძნობებზე. Ძალიან ბევრს ფიქრობს. Ეს არის ადამიანი, რომელსაც მართლა თქვენს მიმართ გრძნობები აქვს, ადამ რეალურად, რომელსაც აქვს გრძნობები, რომელსაც აქვს დიდი სიყვარული თქვენს მიმართ, მაგრამ აი ეს სიყვარული არის, იცით, როგორ თქვა გააფუჭა ყველაფერი ვერ ვიტყოდი ალბათ უფრო თავისი სულელური საქციელებით აბრაზებთ იცით თავისი ქცევით გაბრაზებთ ეს ადამიანი და საწინააღმდეგოს ამტკიცებს თორე რეალურად ამ ადამიანს გრძნობა აქვს ძალიან დიდ განცდებში არის ეს ადამიანი იცით როგორ მდგომარეობაშია მესამე ვარიანტი პიროვნება აი მართლა რომ ადამიანს ზურგში დანას ჩაარტყავ რაღაცა ესეთი გრძნობა აქვს ძალიან განცდის ეს პიროვნება ძალიან ბევრს ფიქრობს თქვენზე და თქვენს ურთიერთობაზე. ერთგვარი ის არის ადამიანი თვლის, რომ თქვენ ხართ ერთადერთი მის ცხოვრებაში, თქვენ ხართ რეალურად ის ერთადერთი ქალი, რომელიც მის გვერდზე უნდა იყოს. Ანუ ბედმა თქვენი თავი არ უნდა მას, აი დაახლოებით ესეთ რაღაცას ფიქრობს. აი მესამე ვარიანტში, როგორი ამბავი გვაქვს აქ და რატომ ხარ მე ესე? Შეიძლება მეუღლეც არის, რომელთანაც ნაკამათები ხართ და ნაჩხუბარი ხართ. Გამოჩნდება ეს ადამიანი აუცილებლად, იმიტომ რომ მას აღარ შეუძლია საკუთარი თავის, როგორ ვთქვა, საკუთარ თავს ვერ ერევა, თავის გრძნობებს ვერ ერევა. რეალურად ამ ადამიანს მართლა დიდი გრძნობა აქვს.
ცნობა აქვს, მაგრამ თავის საქციელი წაწინააღმდეგოს აკეთებს და ამაზე ფიქრობს კიდევაც ბევრს. აი თითქოს რაღაცნაირად გაიღვიძა, თვალები გაახილა, თო გაუნათდა გონება და მიხვდა. ამ ყველაფერს ხვდება, რომ საწინააღმდეგოს აკეთებს, ხო? ანუ იმას, რასაც უნდა აკეთებდეს რეალურად, რასაც უნდა ამჟღავნებდეს თქვენს მიმართ იმის და რასაც გრძნობს რეალურად, ამის საწინააღმდეგოს აკეთებს და წარედგენს გულს. ამას რეალურად ძალიან უნდა, რომ იმოქმედოს, მას რეალურად ძალიან უნდა, რომ გადადგას ნაბიჯი, მაგრამ თითქოს მას რაღაცა აფერხებს, ან ვიღაცა აფერხებს, ხო? აი გათენებას ელოდება, გათენდება და წავალ, გზა გამოჩნდება, გათენდება, გზა გამოჩნდება და წავალ, გათენდება, გზა გამოჩნდება და ვიტყვი, გათენდება, გზა გამოჩნდება და დავამტკიცებ. აი რაღაცა მოლოდინში არის ეს ადამიანი. აქ გრძნობები რომ არის, ამაზე ორი აზრი არის. უბრალოდ რატომ რაც ვერ ამბობს ამ გრძნობებს, ვერ გამოაქვს გარეთ ეს გრძნობები, სათანადოდ, ხო? არ გელაპარაკებათ, მაგრამ აუცილებლად იმოქმედებს ეს ადამიანი. რაღაცა კეტავს მას. რაღაცა კეტავს მას, ხო? აი, არა, გრძნობები არის, სიყვარული გრძნობები. თქვენ სიყვარულს კეტავს, რაღაც ან ვიღაც კეტავს თქვენ სიყვარულს. აი, მიცით როგორ ელოდება, აი, როგორც ბნელ ტყეში, არ ვიცი, ბნელ ღამეში, ტყეში, სადღაც უღრან ტყეში, ადამიანი გათენებას რო ელოდება, რომ გზა გაიკვლიოს და უსაფრთხოდ მოვიდეს რაღაცა თქვენამდე, რაღაც დაბრკოს, დაბრკოლებებს ხედავს თავის მოქმედებაში, მინუსებსაც ხედავს, რა თქმა უნდა, თავის მოქმედებაში. ძალიან კარგად იცის, რომ არასწორედ მოიქცა რაღაცა, არ გააკეთა ისე, მაგრამ გრძნობები აქვს. აი, მისი მოქმედება ალბათ იქნება გამოღვიძება, გამოფხიზლება, იმის მცდელობა, რომ თავისი გრძნობები და სიყვარული თქვენამდე მოიტანოს, ხო? აქ შეიძლება იყოს ისეთი ვარიანტიც, რომ ხმამდამაინც აწავიდეთ ნეგატივისკენ, ექსპრეს გაშლათან. აქ შეიძლება იყოს ისეთი რაღაცა, რომ მე თქვენ გაქვთ გრძნობა კონკრეტული პიროვნების მიმართ და ეს ადამიანი ან არ ვიცი მეგობრად გთვლის, ან არ ამბობს და არ აღიარებს თავისი გრძნობების შესახებ და აი სწორედ ეხლა რაღაცნაირად აი შეიძლება გამოუტყდეს თავის თავს, რომ უფრო სწორედ გამოუტყდა, მე მგონი უკვე თავის თავს, მაგრამ თქვენთან არ არის ჯერ გახსნილი და ღია და არ ამბობს, რომ უყვარხართ. უბრალოდ არის აქ რაღაცა დაბრკოლებები. აი ეს შინაგანი დაბრკოლება შეიძლება იყოს და ასევე გარედან ეს დაბრკოლებები, რაც მას თქვენამდე მოსასვლელ გზას არ ანახებს ბნელა და ცდილობს, რომ თვალები გაახილოს. ძალიან კარგია მოქმედებაში თუ ესეთი რაღაცები იქნება, გამოფხიზლება, თვალის გახელა, ფხიზელი გონებით ყველაფერს შეხედვა, სიტუაციის შეფასება, ეს მხოლოდ და მხოლოდ შექებას იმსახურებს. ამიტომ ელოდეთ ამ ადამიანისგან აუცილებლად. ან ვიღაცა სიყვარულში გამოგიტყდებიან, თუ აქამდე ეს მომენტი არ იყო თქვენთან, ან სადღაც ბნელი უღრანი ტყიდან შეიძლება ეს ადამიანი რომ გამოძვრეს და მოგაწვდინოთ ხმა. აი ესე შემოძვირფასება, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ექსპრეს გაშლა. იმედია მოგეწონათ, ველოდებით თქვენს გამოხმაურებას, ყველას უღრმესი მადლობა, რომ ხართ ჩემს არხზე, ყველა ჩემს გამომწეს განსაკუთრებით, ჩემი არხის სტუმრებს, რომლებიც პერიოდულად შემოილია ხოლმე ჩემს გვერდზე და ყველას მას, ვინც მომავალში გახდება ჩემი გვერდის გამომწერი. მეულებ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.